ბურთთან არის კულიბალი. როგორც ჩანს, გრძელი გადაცემის გაკეთებას აპირებს. ცენტრალური მცველი ვნახოთ. კი ბატონო, ყურადღება, საჯარიმოში ეს რა არის? ეს რა არის? როგორ შეიძლება ასე? რამდენი ხანი ემზადებოდა კულიბალი და უყურებდა, როდის გაიხსნებოდა სტევან იოვეტიჩი. როდესაც სტევან იოვეტიჩმა მოძრაობა დაიწყო, როგორ ვერ დაიცვეს მცველებმა, არ ვიცი რა. შემდეგ ბიძინაშვილი არა, ვერ დარჩა იგი ბურთით. ევანდრო, დარჩა შეტევა სემედოს გოშაძე იქნებ გამოვიდეს გოშაძე არა. 0-3-2 მატჩის ჯამში სემედუმ მაინც გაიტანა. წელსაც და ამ სეზონშიც გაუტანა ქართულ გუნდს. და ის გეგმა, რომელიც ახლა ჰქონდა დირკ შუსტერს და ის დარიგებები, რომლებიც გასცა მან გასახდელში წყალში არის ჩაყრილი, ნუ უმძიმეს მდგომარეობაში ვარდება ქუთაისის ტორპედო, ურთულესი იქნება. ნაშვილი. კვლავ სიმიჩი ხედავთ ცენტრალური მცველი სად მოქმედებს. და დაკარგა ბურთი, ახლა მისი ზონა თავისუფალი იქნება, 3-3-ზე გვიტევენ, სტევან იოვეტიჩი არის ბურთით. ცრუ მოძრაობა გააკეთა და მოატყუა ორი მანე და ანგარიში გახადა 0-3, კატასტროფულ მდგომარეობაში ვარდება ქუთაისის ტორპედო, ნადგურდება საშინაო კედლებში. იქნება ეს მძიმე ვითარება იყოს რაღაც შემოbrunების დასაწყისი და განგაშის ზარი, რომელმაც შეიძლება იმოქმედოს სასიკეთოდ სამომავლოდ, მაგრამ მიზერულია შეცდომები და თვეში და თუ არის პარტნიორები კარგად ასწორებენ. ოხ, რა პასი გააკეთა ლოიზოვუმ. სემედუ 0-4. რაც პირველ მატჩში ვერ გაიტანა, გაიტანა დღეს სემედუმ ორი დუბლი. ასე გამოვიდა. რა გველის არავინ არ იცის.